დაიბარებენ თუ არა ექს-პრემიერ გიორგი კვირიკაშვილს პროკურატურაში. საკითხზე განცხადებები მთავრობაში კეთდება. მინისტრი სერგენკო ყოფილი კოლეგების ქუმსიშვილისა და ალავიძის გამოკითხვის თემასაც გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ მინისტრების საქმიანობით დაინტერესება და მათი გამოკითხვაზე დაბარება არის არა ბრძოლა კვირიკაშვილის გუნდის წინააღმდეგ, არამედ ბრძოლა კორუფციის წინააღმდეგ. ყოფილი მინისტრების საგამოძიებო უწყებებში გამოკითხვაზე დაბარებაში ვერაფერს განსაკუთრებულს ხედავენ, ვერც თავდაცვის მინისტრი. მე არ ფიქრობ, რომ ეს არის კვირიკაშვილი, ქუმსიშვილის ან რომელიმე კონკრეტული ადამიანის წინააღმდეგ მიმართული კამპანია. აი, ღია შემიძლია გითხრათ, რომ ნებისმიერი მინისტრი და სამინისტროს მენეჯმენტი ყოველთვის თანამშრომლობს საგამოძიებო თუ სამართალდამცავ ორგანოებთან იმ საკითხებზე, რომელიც არის მის სამინისტროს მართვის ქვეშ. როდესაც არსებობს კითხვები გამომდინარე კანონის უზენაესობის პრინციპიდან, ყველა ადამიანი მზად უნდა იყოს იმისთვის, რომ გასცეს პასუხი. მიუხედავად წარსულისა, მიუხედავად თანამდებობრივი პოზიციისა, ყველა ადამიანი კანონის წინაშე არის თანაბარი.